მოგესალმებით ჩვენ ამ დღესაც უყურებთ კი ტუალეტს და თან ნახოთ აბა ამათ ბრძოლას. უკვე ნანა უკვე ეს გავიდა და ასეთ ვიდეოთანაც ასეთ ვიდეოთანაც გადავიდეთ. აი ხო და ოპა იმენმა გაქცევა სცადა. ეს ფარი როდის დაიფარა? ანუ როდის გაუკეთეს? გერამან მე ახლა ხიზე დასჭირს რაღაცა დამტოვებული სავით. და უკვე ამ მომენტამდეც მივედით. ანუ ეს როლა ვიცო რაღაცა მაგარი იარაღია მოიხო. მაგრამ ისეთი მაგარი არ ვაფშე თითქმის არაფერი არ იყო. აი აქ თითქოს ტივიმენი აი ძალიან გაძლიერდა და სო ვერაფერი ვეღარ შეაჩერებდა. მეგობრებო, გთხოვთ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ძალიან გთხოვთ, მადლობა 176 გამომწერს ვამიყვანეთ. ძალიან მინდოდა 100 გამომწერზე დავედი და მალე 200-ზე წავალ. აი ეს როდის როდის შეერჭო? ან იმ ტივიმენმა იარაღი როდის დართვა, ანუ ყველას აი აქ მეგონა ტივიმენს მოდრო ხელი და თურმე ხელზევე დაიმაგრა. რა ვიცოდი. აი აქ ყველას ეგონა რომ წავიდა და მეც მეგონა და მეთქი ასე მარტივად არ წავა. ეს კარგად კი მოიფიქრა. აი კარგად მოიფიქრა. ესე როგორ ვერ მოასწრო ტიმენმა გაქცევა გვარ მიხ. ძალიან ნელი გათითქოს. ტივიმენი აი ძალიან ნელა იბრძვის თითქოს. ხო მეგობრებო, მალე ვიდეოებს, ანუ ძალიან მალე ვეღარ დავდებ ვიდეოებს, მაგრამ დავდებ, აი პოსტი დავდე, სადაც ძალიან რაღაცები ვთქვი და გადავიღებ კიდეც. სკოლა იწყება და არა დასვენება იქნება ხო მალე. ამიტომაც კიდევ დაეროდეთ ახალ ვიდეოებს. აი აქ როგორ ვერ მოახ. ახლა ხელი ქონია. ეხლა შენია. თავი როგორ მოაწყო და მაინც აგერ თითქოს საერთოდ არაფერი არ და აი ვაფშე არაფერი არ გაუკეთა აი ამ ვიღაცას. ხო და ეს ჯიმენი და ეს მგონი ერთმანეთს უკვე დიდი ხანია იცნობენ, არ ვიცი, მეგობრებო, არ დამინდა გებრუნდებით. მეგობრებო, აი აქ ცოტა რაღაცა წინააღმდეგობა გაუხსნა. აუ აქ თავის იმას გასახსნა. მე ორი სამი იყვნენ, ოთხი მოვიდნენ და ერთი უკვე მოკლეს მე მგონი რა არ ჩანს, მაგრამ ორი გამოჩნდა. ძველი რაღაც კომპლეტები ძალიან გაძლიერდნენ. ეს აი ეს აი აქ ვინც ისეც საინტერესოა, მაგრამ ეს ხო განადგურა ტიმმა. მე ახლა ვინც შეიძლება ახალი ტილეტი გამოუშვეს. ვაფშე ვერაფერს ვერ უკეთებს, ძალიან ცუდი მომენტებია. აი ვაფშე ვერაფერს ვერ უკეთებს. აი აქ ჯიმენი რომ კარგ დროს მოვიდა. აი აქ რომ მოვიდა თითქოს აი არაფერი არ ქონდა რა. ჩვეულებრივი იყო და თითქოს არაფერი არ შეაკეთეს. მაგრამ მერე ცოტა რაღაცა იარაღებით გამოიხო და კიდევ ლაზერები და ამას ლაზერები და ხელები ამოვიდა. მაგ მომაცაც აი ლაზერები ჩვენ მიაპარა, გაიკეთა და ხელები სათვალე ძალიან მარტივად მოხს. ეს ხმალი მოაძრო თუ სულ ექნება. მე ვერ მახსოვს. ეგ უფრო ლაპარაკობენ. აი როგორ დაგებუნდები. გევრება ვიწყებთ. აი ასეთი ეპიზოდები კიდევ ვარებ. აუ ეხლა აქტივი მენის იმაში შევა ხო? არა ვერ გადა აქტივი მენის ექსელი ხო აი ვერაფერს ვეღარ ექსანდას რა მოხდა? აი დაგებრუნდებით. მეგობრებო აი გადმოვარჩეთ აი ჯიმენის დაინახავს. აი აქ ეს ისეთი სწრაფია რომ ჯიმენს დაიწია. ეგეთ უნდა გვაჩვენონ საინტერესოს მე და მოდი შევხედოთ. ჯიმენი ელაპარაკევა ანუ ჩემს გვერდით მინდა იყო. და მერე გაბრალდება. აი ეს როგორც ჩანს რაღაცაზეა ჯიმი. იმაზეა მე მგონი გაბრალებული, აი თავს ის რომ მოუკლეს, აი ამას რო გავდა ყვითელი. აი კამერამენი რომ მოკვდა მაგის მე ხო რაღაც ახალი მაგარი ეპიზოდი დაიგო. ჯერ რაღაცა და მერე დაიდო ეპიზოდი და ხო აი მაგ ეპიზოდში რომ მოკლეს. ალბათ მაგაზეა გაბრაზებული. აქ აი თითქოს ჯიმენმა მაგრა დაატოვა, მაგრამ შემოbrunდა არაფერი ისეთი არ სჭირდა. ჯიმენს რაღაცა მაგარი ძალები დაემატა. აი ეს გაქრობა რო შეუძლია. და ანუ იმ წინა აი მალე ანუ ის ხელს მოუქნოს და ანუ ის გაქრებას სავი. თან ეგრე მოვიდა. ძალიან მაგარი ვიდეო, ეს ვიდეო კი არ ძალა აქვს. ნუ ყველას ეგრე რო გაუკეთონ, ვაფშე მაგ ყველა ძლიერი იქნება და ისე ჯიმენი მაგ ძალას არ იყენებს რა. კარგად, აი მე გამოვიყენებდი მაგალითად. აი როცა ის გირტყამს ხო, აი რო გაქრე ეგრე მაგარი იქნებოდა. ან მიეპარო ყოველწმ გაქრე და ეგეთები. ძალიან მაგრა გამოვიყენებდი მაგ ძალას და აი აქ თვალი აი იმ სკიბიტუალეთსაც ქონდა რობოტი რო ტივიმენმა ტივიმენ რო პირველად შემოვიდა რო გაძლიერებული. აი მაგასაც წითლად ქონდა თვალი და იყენებდა. ჯიმენი რაღაცა არ იყენებდა. რომ გამოიყენოს, მე მგონი ეგ ისაა ხო გამოსაყენებელი. რო თვალიდან გაარტყს და რაღაცა თვალებიდან აღარ შეუძლია ლაზერის გამოშვება თუ რა არის, არ ვიცი. დამიწერეთ კომენტარებში გთხოვთ. ლაზერის გამოშვება აღარ შეუძლია თვალიდან. აი აქ რაღაცა ლაპარაკი. აი მეგობრებო გიოსარხი ყველანი. აი აქ უკან რა აქვს? აი რაღაცა რო ჩადის, ამოდის უყურეთ. დაკვირდით, აი ჩავიდა, ამოვიდა. ეგ რა არის? აი ამ მომენტში ნახეთ. როგორ კარგად გაქრა. ეს ხო არ აკეთებს რაღაცა რო ჩადის, ამოდის. ან ხმალია თუ რა არის? მგონი ეგ აკეთებს რო გაქრეს. აი ეს ძალიან მაგრად მეგობრებო, ყველა ეს ნახვა, ყველა ანუ დაგემშვიდობებით უკვე ბოლომდე აღარ უყურებთ და ნახვამდის ხო? არა, ბოლომდე უყურეთ, ბარემ გავაგრძელოთ არ წამით. მეგობრებო, გავაგრძელებთ. ცოტა დარჩა და ბარემ უყურეთ. როგორც ჩანს, ეს არ ყოფილა ეს ბოსი, ანუ ესაა და ის რა, აი ჯიმენთან რო დამარცხდა და მე ამოროტო იცი. ამადაც ესეთი. ო, ეს კაი კადრია და ამის ისე ეს ღორია, ანუ რადგან თავისი პატარა ისა პატარა აი ყვითლად რო ამას რო გავს. ეგ რო ამოაგდეს, თან ცოტა რომ მოადრეს აქ თავთან. ხორი იყო და ესეც ხორია. ნახე, არ ვიცი. ჯიმენდეს თავიდანვე როგორც ჩანს, ჯიმენდეს თავიდანვე იცნობდნენ ერთმანეთს. და რა ვიცი, ნახოთ აბა. ეს ვითომ რაღაცა გაძლიერდა, მაგრამ ისეთი არაფერი არ შევლია, მაგრამ ეს არ შემჩნდა. იგივე ძალები აქვს აქ რაღაცა. სასროლია და მეტი არაფერია. მეგობრებო, განადგურებთ ეს. აგერე ეწერა რა მეგობრებო და ესეც განვარსებთ. ხო. ერთი კაი ადგილი დარჩა, სადაც აი რამე არა ანანგრევ და აი მაგასაც ხო განადგურეს. თუ ეგ გამარჯვა. ეგ ტანკი აქ ძველი იარაღები, ძველ რაღაცებს რო ხედავთ, ძალიან კაია. ო აქ ეს ვინა, ეს კამერა მაინტერესებს. აქ აი მანქანა, ხანდრა და მე ანუ ქალი. თუ ყველა აი ეს სასაცილოა. აი ესენი ის ნივთებია, რომლებიც ბევრჯერ გარდარჩა, ან ბევრჯერ ახლა ეს ქალბატონი. აი ეს ვერ მიხვდი ვინა. აი ძალიან გავს დაფუგბუმს, დაფუგბუმის დახმარა, ან დაფუგბუმის არა შეიძლება დაფუგბუმის და არის. აი აქ მოგესალმები ოჯახში, რა ქვია, აი რა ხდება აქ უკვე ვერ მივხვდი, აი აქ წერია. მოგესალმები ოჯახში. ვერ მივხვდი. მეგობრებო, ბევრი დათარსულებზეც იქნება, შეიძლება დათარსულებზეც იყოს ეს ყველაფერი. დათარსულებზეც შეიძლება გადავიხო რა. ნახვამდის ყველას და დალაკეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი.